Salami eterchia gadatsema tsia studia vaxo khuchiastan da ana abageli ertad ertad. Es aris gadatsema khelonebasa da metsnierebaze. Mi shegaxsenebt rom shegizlia tvalquri gvadevnat rogorts televizit aseve internetchi misamertze 1 TV tsertili chi da ratkma unda Facebook-ze live streamis meshveob. Akhla ki tsarmogidgent dghevandeli gadatsemis temebs. Დღეს მთავარი კულტურული სიახლეები. მტკვარი და მისი ორი ნაპირი. სტუმრად სტუდიაში ჟურნალისტი ჯიმშერ რეხვიაშვილი. უნივერსიტეტების რეიტინგები. გიორგი კაკაბაძის სიუჟეტში. სტუმრად სტუდიაში განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი რეზო აფხაზავა. დღეები და ღამეები. ახალი სატელევიზიო სერიები საზოგადოებრივ მაუწყებელზე. Stumra studiyashi sazogadoebrivi mauzqeblis telefilmebis gaertianebis khemzgoneli Georgi Vasadze. Ახლა კი შეგვიძლია თვალი გადავავლოთ ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროში მიმდინარე მოვლენებს საქართველოს მასშტაბით. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. Salome Machaidzis, Tamona Karomidzisa da David Meskhis dokumenturi filmi Rotsa dedamitsa msubukia Meksikis saertashoviso festival Docs MX-ze juri spetsialuri prizit daajildoves. Filma sektsiashi sakhalzodebit Around the Cities gaimarjua. Filmi tanamadrovi akhalgazrdebis ambavs giqveba. Skaterebis, artistebis da musikosebis shesakheb postsabchota sakartveloshi. Filmis sasholebit maqurebeli quradghebit akvirdeba tineijerebis otsnebebsa da gznobebs. Tavisuflebisaken mimovali gzebis ძიების პროცესს. დოკუმენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი Docs MX-ი მექსიკაში წელს უკვე მე-11-ად გამართა და რამდენიმე სექციაში 90-ზე მეტი ფილმის ჩვენებას უმასპინძლა. 24 ოქტომბერს საზღვარგარეთ მოღვაწე ახალგაზრდა ქართველი მხატვრის ლევან სონღულაშვილის ნამუშევარი ნიუ-იორკის სოთბის აუქციონზე გაიტანეს. აღნიშნულ აუქციონზე მხატვრის ნახატი ერთხელ უკვე გაიყიდა. ამჯერად ლევან სონღულაშვილი 2012 წელს შესრულებული ტილოთი, სახელწოდებით მონაზონი, ისე ცნობილ არტისტებთან ერთად იყო წარმოდგენილი, როგორებიც არიან მარინა აბრამოვიჩი და პატრიკ დემარშალი. 4 ნოემბერს კი ქართველი მხატვრის ნახატები ბრუკლინის მუზეუმში გამოიფინება. 24 ოქტომბერს მედია კლუბ Frontline Georgia-ში სინედოქ თბილისი 2016 საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალის ჩვენებებისა და დისკუსიების სერიის ფარგლებში გამართა რეჟისორ იან გასმანის დოკუმენტური ფილმის ჩვენება სახელწოდებით Europe She Loves. ფილმი მსოფლიოს სხვადასხვა ადგილას მცხოვრები წყვილების ურთიერთობებს გვიჩვენებს. 24 ოქტომბერს რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში გოდერძი ჩოხელის სახელობის ლიტერატურული კონკურსის ერთგულების გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. გოდერძი ჩოხელის სახელობის ლიტერატურული პრემია მინიატურის ჟანრში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს პატრონაჟითა და ფონდ კულტურათა დიალოგის ინიციატივით 2014 წელს დაარსდა. კონკურსის სახელწოდება ერთგულება გოდერძი ჩოხელის ერთ-ერთი მინიატურის მიხედვით შეირჩა. აღნიშნული პრემია ყოველწლიურად გაიცემა. მწერალთა სახლი აგრძელებს ტრადიციულ სალექციო კურს. დღეს საღამოს გამართება ძალიან საინტერესო ლექცია, თუ მიბრძანდებით თქვენ მოუსმენთ ჟურნალისტ ჯიმს რეხვიაშვილს. თემა არის ესეთი: დაკარგული მდინარის ძიებაში. საუბარი იქნება მდინარე მტყვარზე, მის როლზე ქალაქ თბილისის ჩამოყალიბებაში, თუ როგორ ცვლიდა ეს მდინარე მისი ერთსახეს და რა ხდება დღეს, როგორია თავად ქალაქის დამოკიდებულება მტკვრისადმი. ჯიმშერი დღეს ჩვენი სტუმარია, მობრძანდით. მოგესალმები და დიდი მადლობა. გამარჯობათ. გამარჯობათ. 3 წლის წინ გამოვიდა თქვენი წიგნი სახელწოდებით მტკვარი და მისი ორი ნაპირი, რომელიც პრინციპში მტკვრის ერთგვარი ილუსტრირებული ბიოგრაფია. რა იყო თქვენი მიზანი და ასე ვთქვათ, რატომ დაინტერესდით ამ თემით? კი ბატონო, ჯერ მაყურებელი რო არ დავაბრუნოთ, მე ვარ ჯიმშერ რეხვიაშვილი, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, მაგრამ ასე ვთქვათ, მაქვს ლიტერატურული ფსევდონიმი, წერ დათო ქარდავას, ასე ვთქვათ, ფსევდონიმით. ეს წიგნიც დათო ქარდავას, ასე ვთქვათ, სახელით არის
და თუ კარდავას სახელით არის გამოსული. ხო, ესე იგი, მტკვარზე უფრო ლოგიკური იქნებოდა კითხვა, რომ რატომ აქამდე არავინ დაინტერესდა და მტკვარზე რატომ არაფერი ასეთი მნიშვნელოვანი არ დაწერა. როგორ არ დაიწერა, გაფანტულად იყო დაწერილი, ასევე არის ძალიან კარგი წიგნი ვალერიან ზუხბაიას, ესე იგი, მტკვარი საქართველოს დედამდინარე. მაგრამ აი ეს სრულად მხატვრულად ილუსტრაციებით, ნუ აი ვეცადეთ, რომ ეს ხარვეზი ამოგვევსო. რომ თქვათ, ესე იგი, რატომ მტკვარზე, ხო? აი, იმიტომ რომ მტკვარი იყო თბილისის, ასე ვთქვათ, სახის განმაპირობებელი, ხო? აი, მტკვარმა როგორი კონტურებიც მოხაზა, მერე აი ეს ამან ასახვა ჰპოვა თვითონ ქალაქის დაგეგმარებაზე და ქალაქის განვითარებაზე. მტკვარი მტკვრის ნაპირებს ქალაქი კი შეფენილი არის აი ტერასებზე, ხო? და მთლიანად იკითხებოდა მტკვრიდან. ყველაფერი ამოდიოდა მტკვრიდან. მთელი ქალაქი ჩანდა ესე ტერასებად. ხო, და მტკვარიც ასევე იმეორებს ამ ქალაქის ისტორიას, ხო? აი მკვლევარები, ერთ მკვლევარი შენიშნავს, რომ ქართლის ცხოვრებაც მტკვრის ცხოვრება არისო და ბუნებრივია თბილისის ცხოვრებაც მტკვრის ცხოვრება არის. რაც ემართება თბილისს, ის ემართება მტკვარს. უბრალოდ მტკვართან მტკვარი იმის გამო, რომ მასშტაბები შედარებით პატარა არის ამ ქალაქის ტერიტორიაზე, უფრო თვალსაჩინო ჩანს რა დაემართა მტკვარს. იგივე ემართება ქალაქს, მაგრამ შეიძლება იმის გამო, რომ ეს გაფანტული არ არის კონცენტრირებული, ამას ესე თვალსაჩინოდ ვერ ვამჩნევთ. ყველა ხედავთ, რაც დაემართა მტკვარს. მაგრამ გაცლებით დიდი იყო კალაპოტი ადრე, ხო? ბუნებრივია, კალაპოტი დიდი იყო და აი არა მარტო დიდი იყო კალაპოტი, არამედ მტკვრის როლიც ასევე დიდი იყო. აი რა დანიშნულება ჰქონდა მტკვარს, თუნდაც არქიტექტურული თვალსაზრისით. კი ბატონო, ყველაფერი საუკეთესო რაც რამე იყო, ხო, ჩამოდიოდა მტკვართან. ყველაფერი ეს იქნებოდა რიტუალები, რელიგიური რიტუალები, კულტურული, რეკრეაციული, სამრეწველო, სავაჭრო, გასართობა, საფიქრად, ყველაფერი აი აქ ხდებოდა. აი დემნა შენგელაიას აქვს კარგად ნათქვამი, ეს გადასარევი მწერალი არის თბილისის მეხუთმე, რომ აი ყველაფერი რაც კი მნიშვნელოვანი ხდებოდა მტკვრის პირას. აი მტკვარი იყო ასე ვთქვათ, აი დემოკრატიის გამსაზღვრელიც კი, აი მტკვართან ესე წოდებრივი სოციალური განსხვავებები ისპებოდა, ხო? ყველასათვის ცნობილი არის, აი მაგალითად გრიგორ ორბელიანი, რომელიც იყო ასე დიდგვაროვანი, იყო არისტოკრატიული ჩამომავლობის და გარდა ამისა იყო დაწინაურებული სახელმწიფო მოხელე, ხო? ერთი პერიოდი ის მეფის ნაცვალის მოვალეობასაც კი ასრულებდა, მაგრამ ის არ თაკილობდა ემეგობრა უბრალოდ, აი მაგალითად მეთევზეებთან, აი ლოპიანა, რომელიც ხშირად ყავს, ხო? ეს გვერდი საკომუნიკაციო საშუალება იყო საზოგადოებრივი. კი ბატონო, დიახ, აი ასეთი ის არის, ხო? აი ჩვენ ზღვისპირა ქვეყანა ვართ, მაგრამ რაღაც ესე იგი ზღვა ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს კულტურაში ისე არ არის შემოჭრილი, როგორც მაგალითად არის შემოჭრილი თუნდაც აი თურქების შემთხვევაში, ხო, ბერძნების, ბერძნ, ხო, აი ის გიორგი კეკელიძეს ამ თავის გადასარევ წიგში ამ გურულ დღიურებში იქა აქვს, რომ აი გურული კაცი რაღაცნაირად ზურგი დგას, თუ არ მეშლება, მე მგონი გიორგის აქვს, რომ აი ზღვას თითქოს ვერ იმჩნევს და აი სიტყვაზე ჩასული ადამიანი უფრო ხშირად ჩავა ზღვაში, ვიდრე იქ ადგილობრივი. აკამორჩილაძესაც აქვს თავის ამ ადათოვის ციკლში, რომ აი ეს ქართულ კაცებსო ზღვაო რუსმა ქალებმა აღმოგვაჩენიეს, ხო, და თუ რომელიმე ქალაქს, რომელიმე დასახლებულ პუნქტს წყალთან ურთიერთობა, ასე ვთქვათ, გამოსდიოდა და არეთაკილებოდა, იყო თბილისი. აი თბილისში ეს არა მარტო საქეიფოდ ჩადიოდნენ და ასე ვთქვათ გასართობად, აი ჩვეულებრივი ამბავი იყო, ის გასაგრილებდა ჩასვლა და ასე ტანის გაბანა, ხო, ქალებიც კი ჩადიოდნენ. ქალებიც კი ჩადიოდნენ. და საბანაოთაც კი, კი, აი საბანაოდ და იმის გამო, რომ აი აი ესე ძალიან ცნობილი ფაქტი არის, ესეთი ნინა ანდრიევსკაიას ეს მკვლელობის გაუჩინარდა, ესე ვთქვათ, და მისი ტანისამოსი იპოვეს დინარის პირას, ხო, და არავის არ გაკვირვებია სიტყვაზე, რომ აი რატო იყო დინარის პირას იგი, ჩვეულებრივი, ჩვეულებრივი რა, ნუ არ იყო ეს ესეთი წარმოუდგენელი რაღაცა, რომ ადამიანი ჩასულიყო მტკვარზე და ებანავა. და თბილისელებმა, ნუ ესე თბილის ახალგაზრდებში და თავმოყარე ხალხში ეს ითვლებოდა, ცულა უნდა ცოდნოდა და ასე შემდეგ. ნუ მტკვარზე უნდა გესწავლა. როდის დაიწყო თავისი პირვანდელი ფუნქციის ცვლა, ასე თქვა, თავისი ბუნების და ეს მშენებლობამ განაპირობა პრინციპში, ხო, იმ ჯებირების აშენება. აი ესეთი რადიკალური და დრამატული ცვლა დაიწყო 30-იან წლებში, როდესაც ასე თქვა, აი ეს გასაბჭოების შემდეგ ამ საბჭოთა ხელისუფლებამ, კომუნისტურმა ხელისუფლება ასე უკვე მყარად მოიკიდა ფეხი და გადაწყვიტა, რომ აი ეს თავისი ეს
გავლენები, ასე ვთქვათ, იდეოლოგია ასახული იყო ქალაქზე, ქალაქის იერსახეზე, ესე დაიწყო, ასე ვთქვათ, ევროპეიზება თბილისის, ხო? და ის ითვლებოდა, რომ ეს თბილისის ეს სანაპიროები იყო წუმპე და ანტისანიტარიის. შეიძლება ეს იყო კიდევაც, ეს ანტისანიტარიის პრობლემა იყო, ხო? ბუნებრივია, რომ აი 100 წლის წინ კი არა, აი ახლაც ეს კულტურა, ყოფითი კულტურა არა გვაქვს ჩვენ ისე და პირდაპირ ყველაზე მოკლე გზა არის მტკვარში ნაგვის გადაყვანა. მაშინაც ესე იყო. მაშინაც ბუნებრივია ესე იყო, აი მადათოვის კუნძული, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ რომანტიზებული არის და იქაც აი ეს ერთი მწერალი ოფოფის უბესავით ბუდესავით ყარდაო. ხო, მოულელი იყო, მაგრამ გარდა ამ იმის ანტისანიტარიისა და ასე ვთქვათ საეჭო სიტუაციებისა, იქ იყო ულამაზესი, ძალიან ულამაზესი უბნები, ხო? ვახტანგ ბერიძე, როდესაც ესე იგი უკვე ლავრენტი ბერია მიიღო ქალაქის განვითარების გეგმა, ეს გენერალური გეგმა და გადაწყვიტეს, რომ ეს სანაპიროები, ეს რეკონსტრუქცია მოხდარიყო, აეშენებინა ჯებირები, ეს ვახტანგ ბერიძე აი დანანებით ამბობდა, რომ აი ვისთან არ მივედიო, რომ აი ეს ჩუღურეთის მტკვრისპირას გამოსული უბნების ერთი პატარა ნაწილი ილი მაინცო შეგვენარჩუნებინაო ტურისტებისთვისო, მაგრამ ნუ ახლა ბუნებრივია ძალიან რადიკალური. აი დღეს მაგალითად, ხო, ანუ ნაპირები ფაქტობრივად არ არსებობს, მდინარე დამოუკიდებლობად არსებობს, თბილისი დამოუკიდებლობად თითქოს აი ზურგი აქვს ერთმანეთს შექცეული, ხო? აი რა გამოსავალს ხედავს საერთოდ, თუ არის აუცილებლობა თუნდაც მისასვლელები მოეწყოს რაღაც კონკრეტული ადგილები გადაიღო. დიახ, აი ამაზე ურბანისტებს, არქიტექტორებს, ბევრ ქართველ ურბანისტ არქიტექტორს ამაზე ნაფიქრი აქვს. არის ესე პირკველია მგალობლიშვილი, ესეთი ავტორები არიან, აი 80-იან წლებში გამოვიდა, რუსულად არის ეს საბჭოთა საქართველოს არქიტექტურა. იქ აი დიდი ადგილი ეთმობა იმას, რომ აი რაღაცნაირად მტკვარი დავაბრუნოთ თბილისის ცხოვრებაში და პირველ ყოვლის ეს უნდა მოხდეს, აი მისასვლელები უნდა გაჩნდეს. ჩვენ თუ ავიღებთ სანაპიროს, აი მარჯვენა სანაპიროს, ხო, აი დაწყებული სადღაც ორთაჭალხესიდან თითქმის ბოლომდე, აი ნუ ყოველ შემთხვევაში გმირთამოედნამდე შუქნიშანი არ არის, ხო? აი დედაენის ბახთანაც კი, სადაც ნუ აი ასე ვთქვათ მწვანე კუნძული არის ერთადერთი მტკვრისპირას, ხო? იქაც აქამდე არისო და ახლა ეს აააშენეს ეს გადასასვლელი, რომელიც ძალიან მოუხერხებელია, მაღალია და ჯამთველ ადამიანსაც ის ასიმეტრიული კიბეები არის იქ, ნუ მოკლედ რთულია მოხუცი ადამიანისთვის, ბავშვისთვის, ვისაც პირველ რიგში ჭირდება ეს დინარის პირას მისვლა გასაკეთებლად. ხო, რისთვის ნამივიდნენ, თუ რაღაც ხომ უნდა იყოს იქ, ან ბიბლიოთეკა არის. არა, ხო, წალსერი დაერთვა ხომ. ასევე არ არის ნაფიქრი სიტყვაზე, ხო, ეს მტყარი მღრია არის, ეს მისი ეს სიმღრივი, ეს ბუნებრივი არის, ესეთ კალაპოჩი, ესეთ იმ ტერასებს შორის, სადაც მოდის, მოკლედ, სადაც გასმოვიდა ეს თიხიანი მიწა არის. ეს არნიშნავს, რომ მტყარი ბინძურია და ჭუჭყიანი არის. მე არ ვამბობ, რომ შიგნი არაფერს გვიან, აი როდესაც გაზაფხულზე ან დამბებს გახსნიან, ჩანს რა ყრიან და რა მომავს. ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ ხალხი ყრის ნაგავს ამ იმაში, მაგრამ ამაზე შეიძლება ფიქრი, რომ აი სადაც შეგუბებული აქვს წყლის ხარისხი მეტი იყოს, რაღაც გამწმენდი ნაგებობა იყოს, რომ მექანიკურად მაინც დამუშავდეს წყალი და ერთი სიტყვით მტკვარს ჭირდება მისასვლელები, მტკვარი მოწყვეტილი არის. ამას არაფერი ეშველება, აი ამ სანაპიროებს ვეღარ მოშლი სამწუხაროდ, აი ესე გამითარდა ეს ქალაქი, რომ აი ამ გრძივი ხაზების გარეშე წარმოუდგენელია. ეს კი არა, აი ოდნავ მას რო არის იმ ხელას ფერგილები ჩდება, რომ გაუვალი ხდება, მაგრამ რაღაცნაირად უნდა მოხერხდეს მტკვრამდე მისასვლელი გზების გაკეთება და ასე თქვა, იქ სადაც მივა, იქაც უნდა იყოს რაღაცა, ხო, ან დასასვენებელი, ან ჭრდილი. იქ ბევრი პოეტი საბჭოთა წერდა, რომ აი ეს ამის სანაპირო რო აშენდა, აქ დაისვენებს და ისეირნებენ და ახლა ჩვენ ხო ვიცით, რომ იქ არც არაფერია, რომ მიხვიდე და იქ არც არავინ ისეირნობს იქ სიტუაციაში. ხო, არა, კი ბატონო, აი ეს კი არა წყალდიდობა რო იყო, ეს ვერემ რო კინაღამ დაღუპა ქალაქი. აი ეს ტალახი რაც გამოიტანა, იმ საფა იდო თვეების განმავლობაში იყო ის იქ, ნუ არც არავინ დადის და არც არავინ ჩიოდა ეგ რატო არის ამ სამს. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რომ დღეს საღამოს უფრო ცვლად ისაუბრებენ ამ თემაზე მწერალთან სახში, ჯიმშერი წაიკითხავს ლექციას დაკარგული დინარის ძიებაში და ვეძებოთ და დავიბრუნოთ მყარი. დიდი მადლობა. ახლა კი შევიყო რადიო თავისუფლების ჟურნალისტი ჯიმშერ რეხვიაშვილი და ეხა შეგვიძლია გადავიდეთ. ახლა კი ნამდვილად შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო კოლაჟი ხელოვნებისა და მეცნიერების მიმდინარე მოვლენები მსოფლიო მასშტაბით. სოფლიო კინოთეატრების ეკრანებზე გამოვიდა ბიოგრაფიული დრამა კრისტინი. ფილმი რეალურ ამბავზეა დაფუძნებული და მოგვითხრობს 1970 წელს მოღვაწე ამერიკელი ტელერეპორტიორის ისტორიას, რომელმაც სიცოცხლე პირდაპირ ეთერში თვითმკვლელობით დაასრულა. ფილმის შემქმნელი ამერიკელი რეჟისორი და პროდიუსერი ანტონიო კამპოსია, ხოლო მთავარ როლს მსახიობი რებეკა ჰოლი ასრულებს.
BMW ხელოვნური ინტელექტით მომუშავე ინოვაციური მოტოციკლი შექმნა. აღსანიშნავია, რომ ახალ პროდუქტს გამონაბოლქვი ქვი არ აქვს, ხოლო მისი ხელოვნური ინტელექტი ავტოსაგზაო შემთხვევების თავიდან აცილებას უზრუნველყოფს. კომპანია სპეციალური სათვალის გამოშვებასაც აპირებს, რომელიც მძღოლს გაუმარტივებს მოძრაობის დროს მანევრირებას და გზის მიმართულებებს, ასევე მოახლოებულ ტრანსპორტს უჩვენებს. Slovenia-ში ვინილის ტიპის მუსიკალური Maglev აუდიო სისტემა შეიქმნა. ეს არის ჰაერში მბრუნავი ფირფიტა, რომელიც დაცულია ვიბრაციისგან და შეუფერხებლად ტრიალებს. მაგნიტის საშუალებით ფირფიტა ვინილის ჩართვისთანავე ჰაერში იწევა და ფიქსირდება. აღნიშნული გამოგონება ჯერ მხოლოდ სტარტაპია და დახვეწის პროცესში იმყოფება. ახალი მუსიკალური მოწყობილობის შეძენას მსურველები 2017 წლის გაზაფხულიდან შეძლებენ. Balerinebis da mati performansis nakhva ukve operis teatris garet, Nyorkis, Londonisa da Monrealis kuchebshis gakhta shesazlebeli. Ganskhoveba isa, rom ak isini mnakhvelebis inashe sakmaot araordinaluri formit tsarsknen. Amerikelma fotokhelovanma Jordan Meterma motsekvoebi gaashishvla da tsnobili ghirshesanishnavi zeglebisa tu shenobebis tsin apoziora. Ფოტოგრაფის თქმით, იდეის მთავარი მიზანი საზოგადოების გამოწვევაა უფრო თამამი გაბედული მოქმედებებისკენ. გადაღებებისთვის რამდენიმე ადგილი შეარჩიეს: ნიუ-იორკში Times Square-ი, კანადაში ცენტრალური პარკი და პარლამენტის შენობა ლონდონში. ფოტოების გადაღება არაერთხელ შეაფერხა პოლიციამ, თუმცა პროექტი საბოლოოდ მაინც შედგა. ცნობილი ავსტრალიური ბენდის Tame Impala's მუსიკალური ვიდეო ტრეკზე The Less I Know The Better ნიუ-იორკის ვიდეო არტისა და ექსპერიმენტული კინოს ფესტივალის ერთ-ერთი მონაწილეა. ვიდეოს შემქმნელია აუდიოვიზუალური და პროდიუსინგის შემოქმედებითი ჯგუფი კანადა. კანადა ესპანელი არტისტების კოლექტივისგან შედგება, რომლებიც 2008 წლიდან მუსიკალურ ვიდეოებსა და რეკლამებზე მუშაობენ. რაც შეეხება ფესტივალს, ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტია თანამედროვე ხელოვნების სფეროში. ნიუ-იორკის ვიდეო არტისა და ექსპერიმენტული კინოს რიგით მეექვსე ფესტივალი 10 ნოემბერს გაიხსნება და 12 ნოემბერს დაიხურება. ოქტომბერი 14 საათი საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არქის ეთერში პირდაპირი რეპორტაჟი თბილისის ახალი სპორტის სასახლიდან სუპერლიგის მატჩი კალათბურთში სოხუმი დინამო შაბათს 14 საათზე გულშემატკივრობ ქართულ კალათბურთს საზოგადოებრივზე დროისა და სივრცის მიღმა Morgan Freeman-თან ერთად. როგორ აზროვნებენ უცხო პლანეტელები? ჩვენ ვართ რევოლუციის შუაგულში და ამას ვერც კი ვამჩნევთ. გადავითანთ თუ არ ამზის სიკვდილს. რობოტები ადამიანთა ევოლუციის მომავალია. მხოლოდ და მხოლოდ ამის წარმოდგენა შეგვიძლია. როდის იწყება სიცოცხლე? შესაძლებელია თუ არა ადამიანის ცნობიერებაში შეღწევა? ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი არ გვაქვს. ყოველ დღე 17 საათზე Discovery-ის დოკუმენტური სერიალი დროისა და სივრცის მიღმა. საზოგადოებრივი მაუწყებლის საჩუქარი ერთგულ მაყურებელს. ყოველ სამუშაო დღეს პირველი არხის ეთერში ვიქტორინა ტელემანი გელოდებათ. ადელე თვალი ჩვენს გადაცემებს დარეკეთ ტელემანში და აფიქსირეთ სწორი პასუხი და მოიგეთ უამრავი საინტერესო პრიზი, მათ შორის ფულადი ჯილდო. გელოდებით, საზოგადოებრივი ყურება მონგებიანი გახდა. ჩილაძის მოთხრობების მიხედვით. ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული 10 რეჟისორის 10 დამოუკიდებელი ფილმი. სატელევიზიო მხატვრული ფილმების სერია. მალე. ათი პრემიერა საზოგადოებრივზე.
შესანიშნავი წვილის ბედნიერი ამერიკული ცხოვრება, საუკეთესო ოჯახი, არაჩვეულებრივი შვილები და მეგობრები. თუმცა არსებობს რაღაც, რომელიც ამ ყველაფერს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. რა ხდება მაშინ, როდესაც კარგად შენიღბული საბჭოთა აგენტი ხარ და ნამდვილი ამერიკელი ვიცხოვრობ? რა ხდება მაშინ, როდესაც მისია შესასრულებელია? ნახეთ ყოველ დღე ბოლო დროის ერთ-ერთი საუკეთესო სერიალი ამერიკელები, ყველა სეზონი პირველზე. სამი საათი და 40 წუთი. პირველი არხი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპი. Manchester City, Barcelona. შეხვედრას წარმოგიდგენთ Nissan-ი და PlayStation-ი, UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის სპონსორები. სხვადასხვა გამოცემები, ინსტიტუტები თუ ორგანიზაციები პერიოდულად ატარებენ კვლევებს და აქვეყნებენ ამა თუ იმ მსოფლიოს მასშტაბით უმაღლესი სასწავლებლების რეიტინგებს. რა მნიშვნელობა აქვს, რა კრიტერიუმებით დგება ეს რეიტინგები, რა მნიშვნელობა აქვს ამ რეიტინგებში კარგ შედეგებს და როგორია ქართული უმაღლესი სასწავლებლების პოზიციები ამ კუთხით? ამ თემებზე ვისაუბრებ დღეს ჩვენ სტუდიაში. ჩვენი სტუმარია განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი რეზო აფხაზავა და მოვიწვიოთ სტუდიაში. ეში ხალხ მომზანდეთ. მოგესალმებით და ძალიან მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა. მადლობა სტუმრობისათვის. დაგვზანდეთ. მოახცეთ. თემაზე საუბარს დავიწყებთ. საცობებზე საუბრობდით ახლა და თუმცა ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და მომზანდეთ. მადლობთ რომ ინტერესებს განათლების თემები. მოდი ჯერ ვნახოთ გიორგი კაკაბაძის მომზადებული სიუჟეტი, რომელიც უნივერსიტეტების რეიტინგებზია. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ერთადერთი უმაღლესი სასწავლებელია სამხრეთ კავკასიაში, რომელიც მსოფლიო უნივერსიტეტების ყველაზე პრესტიჟულ Times-ის რეიტინგში მოხვდა. ამ რეიტინგში წელს 9-ზე მეტი უმაღლესი სასწავლებელი შევიდა. თესოუმ რამდენიმე ათეულ სხვა უნივერსიტეტთან ერთად თანაბარი ქულები დააგროვა და რეიტინგის ბოლო ნაწილში მოხვდა. Times-ის რეიტინგს რამდენიმე ძირითადი კრიტერიუმით ადგენენ, როგორიცაა სწავლების ხარისხი, სამეცნიერო კვლევა, უნივერსიტეტის პრესტიჟულობა და მისი ისტორია. Times-ის ჩამოთვლაში 1000-ი საუკეთესო მსოფლიო უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს გლობალური, ესე ვთქვათ, გავლენა უმაღლეს განათლებაზე და აი ამ ჩამოთვლაში ჩვენ გავშვით, ნუ 1000-ი არ არის წელს, არის 980 უნივერსიტეტი ესეთი და მათ შორის 801 პლუსი არის ჩვენი ადგილი, რომელიც დავიმსახურეთ. ეს კმაყოფილები ვართ თუ არა ვართ? ვართ, რა თქმა უნდა, კმაყოფილები იმით, რომ მართლა წამყვანი სკოლა არის, ტრადიციულად ძლიერი და კარგი სკოლა არის თბილისის უნივერსიტეტი და რა თქმა უნდა, კმაყოფილები ვართ, რომ მოხვდით ჩამონათვალში. საერთაშორისო რეიტინგებთან ერთად სხვადასხვა ქვეყნებში ხშირად იყენებენ უმაღლესი სასწავლებლებისათვის შედგენილ შიდა რეიტინგებს. ამ შემთხვევაში დეტალურად იკვლევენ, რა მდგომარეობა აქვს უნივერსიტეტს კონკრეტული სასწავლო პროგრამების, პროფესურის სტუდენტებთან დამოკიდებულების ან თუნდაც საცხოვრებელი პირობების კუთხით. ბევრი სტუდენტი საქართველოსიც ფიქრობს, რომ უმაღლესების შიდა რეიტინგი აბიტურიენტისთვის გადაწყვეტილების მიღებას საგრძნობლად გააიოლებს. მე მაგალითად მქონია პირადი გამოცდილება ამის, რომ მაგალითად გერმანიის უნივერსიტეტებში არის ესეთი გამოცდილება, რომ ესეთი კრიტერიუმები არის, რომლის მიხედვითაც ფასდებიან უნივერსიტეტები. ყველა აბიტურიენტს თავის გემოვნება გააჩნია, ხო, ვთქვათ, თუ რას ეძებს უნივერსიტეტში და იმის მიხედვით თუ ვთქვათ, რას ეძებს კრიტერიუმის თავაზობს ამას, რომ ვთქვათ, სპორტში არის ეს უნივერსიტეტი, ვთქვათ, 10-დან 10. რო წააბარებ უნივერსიტეტში და ჯერ ესეთი ფულსი ხდი, ხო, და ამდენი წელი გიწევს სადღაც სწავლა, ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება, თუ იქნება წყაროები, საიდანაც შეიძლება რომ ობიექტურად მოიძიო ინფორმაცია იმ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, სადაც აბარებ. აი მაგალითად კარგი იქნებოდა თუ თავად მოსწავლეების შეფასებები იქნებოდა, ვინც დაამთავრეს უნივერსიტეტიდან სწავლობენ იქ და ჩემი აზრით ძალიან დაეხმარებოდა აბიტურიენტებს.
თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ამ ეტაპზე ქართული უმაღლესი სასწავლებლებისთვის შიდა რეიტინგის შემოღების აუცილებლობას ვერ ხედავს. დიდი ცხარე კამათი იყო ამასთან დაკავშირებით, რამოდენიმე წლის წინ მახსოვს საქართველოში უნდა კონდეს თუ არა საკუთარი რეიტინგი. საკუთარი რეიტინგი ცოტათი რაღაცა არ ვიცი, მე მგონი არ არის საჭირო, იმიტომ რომ არის საერთაშორისო რეიტინგები და თუ ვინმე შეძრები, უნდა შეედარო და დაედარო ძალიან კარგ და წამყვან სკოლებს. ჩვენთანაც თქვათ რეიტინგები რომ იყოს, რაც იქნებოდა სხვადასხვა მიმართულებით შეფასება, ეს ძალიან გამოადგენდა როგორც უნივერსიტეტებს, იმისთვის რომ საკუთარი თავი შეადაროს სხვა უნივერსიტეტს და იცოდეს სად შეიძლება განვითარდეს. ესე სტუდენტებისთვის ნებისმიერ რეიტინგი არის კვლევა. ანუ არის გამოკვლევა, ახლა კვლევა შეიძლება იყოს კარგად ჩატარებული და ცუდად ჩატარებული. ახლა ერთი კრიტერიუმი არის ის, რომ სანდოობა უნდა კონდეს მაღალი. უმაღლესი სასწავლებლების საერთაშორისო რეიტინგები განსაკუთრებით აქტუალური ბოლო 15 წელია გახდა. კვლევარები მიუთითებენ, რომ მსგავსი რეიტინგების პოპულარობამ გარკვეული ნეგატიური ტენდენციებიც გამოავლინა. რეიტინგებს ხშირად ზედაპირულობაში ადანაშაულებენ. და იმასაც აღნიშნავენ, რომ ბევრი პროფესორი სასწავლო პროცესზე უფრო მეტ ყურადღებას პუბლიკაციების რაოდენობას უთმობს, რადგან ეს ფაქტორი უმაღლესი სასწავლებლების რეიტინგის ერთ-ერთი განსაზღვრელია. უნივერსიტეტების რექტორები ხშირად თქვათ თავაზობენ თავიანთ პროფესორებს, რომ იურთიერთონ მხოლოდ იმ უნივერსიტეტებთან, რომლებიც საუკეთესო ასეულში არიან შესულები და ეს ძალიან ავიწროებს თქვათ უნივერსიტეტის თანამშრომლობის შესაძლებლობას. მეორე არის ის, რომ მეორე ის პრობლემაა, რომ უნივერსიტეტი შეიძლება ძალიან კარგად ემსახურებოდეს კონკრეტულ ლოკალურ პრობლემების გადაჭრას, მაგრამ საერთაშორისო დონეზე თქვათ იგივე კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს. კიდევ ერთი ავტორიტეტული კვლევის მიხედვით, რომელსაც ყოველწლიურად შანხაის უნივერსიტეტი აქვეყნებს, პირველი ადგილი ჰარვარდის უნივერსიტეტს უკავია. არა ინგლისურენოვანი ქვეყნებიდან კი ამოცეულში მხოლოდ ციურიხის ტექნოლოგიური ინსტიტუტი და ტოკიოს უნივერსიტეტი მოხვდნენ. საუბრობთ უნივერსიტეტების რეიტინგებზე და მოდი მივყვეთ ქრონოლოგიურად, გამოვეხმაურად. სიუჟეტის დასაწყისში იყო დახსენები Times-ის კვლევა, 801 ადგილზე მოხვდა TSU სახელმწიფო უნივერსიტეტი. როგორ აფასებთ თქვენ ამ ფაქტს? Ну, ზოგადად ჩემი შეფასება, ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ გაცილებით მაღალ ადგილზე ყოფილიყო, თუმცა ესეც არის გარკვეული სტანდარტიზებული კვლევა, რომელიც ადარებს სხვადასხვა გარემოში მყოფ უნივერსიტეტს, სხვადასხვა რეალობაში მყოფ და სხვადასხვა ქვეყანაზე აღარ მაქლაპარაკი მყოფ უნივერსიტეტებს რაღაცა გარკვეული მაჩვენებლებით, რომლებიც ჩვენ უნივერსიტეტს მაგალითად იქ პროცენტული შეწონვაც ხდება ამ მაჩვენებლების და შეიძლება გარკვეულმა ისეთმა მაჩვენებლებმა, რომელიც ჩენი გარემოებების და გამო, თუნდაც წარსულის გამო, თუნდაც იმ პერიოდის გამო ძალიან უკან დაქცევს. და ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი უნივერსიტეტის ქართული, რომელიც ჩვენ შიგნით გონია, რომ კარგი უნივერსიტეტია, საერთოდ ვერ მოხდა. იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ მათ შესახებ ინფორმაცია არ გროვდება და კვლევაში ისინი არ მონაწილეობენ. იცით რა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ გვინდა რეიტინგებში კარგი მაჩვენებლები ქონდეს, ჩვენ შიგნით პროაქტიულად ვიმოქმედოთ და ის ინფორმაცია, რომელიც საჭირო არის და რაც გვაქვს და რაც ხელმისაწვდომია, მათთვისაც ხელმისაწვდომი გავხადოთ და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ეს ჩვენი პოზიციონირება იყოს კარგი, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო მობილობაზე მოქმედებს კარგად და ჩვენი უნივერსიტეტებისთვის კარგი იქნება, თუ რეგიონში და აზიაში მაგალითად გვექნება მაღალი მათთვის ასურვები. რა უნდა გააკეთონ იმ უნივერსიტეტებმა იმისთვის, რომ თუნდაც ამ შემთხვევაში Times-ის კვლევაში მოხვდნენ ნებისმიერი სხვა? ვიცით, როგორი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩემი აზრით და ჩვენთან არსებული სტანდარტები, რაც არის საქართველოში უმაღლესი განათლების დაწესებულებებს აქვთ სტანდარტები, თუნდაც მარტო იმიტომ, რომ ავტორიზაცია გაიარონ და შემდეგ პროგრამებმა გაიარონ აკრედიტაცია. ანუ ამ სტანდარტებზე ჩვენ გვიჭირთ ჯერჯერობით აი ამ სტანდარტების დაკმაყოფილება, რომელიც ჩვენი არის და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს განწილობრივ საერთაშორისო სტანდარტებთანაც არის თანხვედრაში, თუმცა მთლიან საერთაშორისო სტანდარტი ეს არ არის. და შესაბამისად ეს როგორი რაღაცა არის, იცით, რომ ერთის ხრი უნივერსიტეტებმა უნდა ძალიან გააქტიურონ და მიხედონ ამ საკითხს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჯერ მარტო იმისთვის, რომ შენ შიგნით ჩენი მომხმარებლებისთვის, როგორც სერვისის კარგმა მიმწოდებელმა უფრო მეტი ინფორმაცია გასცე შენი სერვისის მომხმარებლებისთვის, თუ რას თავაზობ მათ. აი რა პლატფორმები, რა ხერხები უნდა გამოიყენოს ამისთვის, რომ თუნდაც თქვათ ინფორმაცია კონდეს Times, Shanghai's University-ს სხვადასხვა დაწესებულებებზე, ეს არის თქვათ ინტერნეტში აქტიურობა უფრო მეტი. Shanghai ranking-ი რაც არის ეს, Shanghai's
რეიტინგს როგორც ეძახიან, ხო, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც უფრო აკადემიურ შეფერ, ნუ მოკლედ კიდევ ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც ამ რეიტინგებს აკეთებს, ესე უფრო პროფესიონალური შეფასება. თუმცა ეხა იქ არის ძალიან ისეთი ფაქტორები, მაგალითად, როგორც არის მაგალითად ნობელანტების რაოდენობა და კიდევ სხვა მათემატიკაში თამასა უფრო მაღალია. სამაღალია თამასა და ეხა ჩვენ ამ მიმართულ, თუმცა ეხა იმას თავისი შეწილი აქვს იქ და შეიძლება შენ ნობელანტები არ ყავდეს უნივერსიტეტში, მაგრამ სხვა აქტივობებით აჯობა, თუმცა ეს ნაკლებად რა, სადაც ნობელანტები ყავთ და სადაც ესეთი სკოლები არის, იქ როგორც წესი აი ამ თუნდაც მეცნიერული მუშაობა, გავლენა შენი სამეცნიერო სამუშაოების, ეს არის ურთულესი პროცესი, რომელიც განხორციელებას, ეს არის ურთულესი კვლევა, რომელსაც ეს ორგანიზაციები ახორციელებენ იმას ამ შედარებას აკეთებს და ამ ურთულეს კვლევაში გროდება უამრავი მონაცემი სხვადასხვა მიმართულებით და ძალიან ცდილობენ და უფრთხილებიან თავის რეპუტაციას, რომ ეს იყოს სანდო, იმიტომ რომ როგორც კი რაღაც რამდენიმე მონაწილეც კი დააყენებს ამ კვლევების სანდოობას, ეს ხეს თავდება უკვე რა მისი რეიტინგი. ბეზო, რამდენად უნდა მოხდეს თქვათ აი კრიტერიუმებში შეფასებისას თქვათ ისეთი სეგმენტები, როგორიც არის თქვათ მაგალითად დაწესებულების ავტონომიურობა ან თუნდაც მართვის დემოკრატიის ხარისხი. იმიტომ რომ ამ პრობლემებზე ჩვენთან როგორ მოგახსენება არის ხშირად ლაპარაკი და ეს არის ერთ-ერთი მთავარი და გამომდინარე აქედან უკვე შემდეგ უნდა ვილაპარაკოთ განათლების ხარისხსაც. ხო, იცით როგორი რაღაც არის გააჩნია ჩვენ რას გულისხმობთ ამაში, ან სახელმწიფოს და იმის გამო. აი უნივერსიტეტში ხო, აი დაწესებულება. სხვადასხვა კიდევ თქო, სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის მეტნაკლებად დარეგულირებული. საკანონმდებლო დონეზე ჩვენი საკანონმდებლობა დასახვეწია, თუმცა ეხლა რო გითხეთ, რომ რაღაც დრაკონული კანონები არის ჩვენთან უნივერსიტეტის ავტონომიის მიმართულებით არა. რა თქმა უნდა, სამუშაო ბევრი არის ყველა მიმართულებით და კიდე მეტი დეცენტრალიზაცია შეიძლება და კიდე მეტი ავტონომიურობა უნივერსიტეტებს. თუმცა ის რო ეხა ამის გამო ჩვენ სადღაც გადავარდი 801 ადგილზე ვიყოთ და მაინც ესეც კარგი იყოს ჩვენთვის, ეხა ესეც არ არის. ამ წილად არ განაპირობებს. ეხა ჩვენთან მაგალითად ის რო როგორ თავაზობთ დამსაქმებლებთან ურთი, აი რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, სტუდენტს რაც აინტერესებს რეალურად, ხო? რო რა დასაქმების საშუალებას თავაზობს, როგორი სასწავლო გარემოს თავაზობს. აი ამის შესახებ ინფორმაცია ჩვენ სტუდენტებს არ აქვთ. აი მაგალითად უნივერსიტეტები ერთეული გამონაკლისების გარდა არ აგროვებენ ინფორმაციას, როგორ საქმდები, ანუ აღარ ადევნებენ თავს თავიანთ კურს დამთავრებულებს და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ შენ ვერ ახერხებ მე რე რეალური იმ შეცდომების გამოსწორებას და იმ მიმართულებების კორექტირებას, რომელიც რაღაცნაირად მე შემდეგ მის ცხოვრებაში, შენი მომხმარებლის ან სტუდენტის ცხოვრებაში რაღაც გარკვეულ ცვლილებას. აი მაგალითად ნახონ, რომ თავიანთ პროფესიით მუშაობენ თუ არ მუშაობენ, რატო არ მუშაობ. აი ამას სულ იკლებ. დაპირიქით ახალისებას, ხო, თქო თუ იმ წარმატებული იქნება. რა ახალისებას მანამდეც ურთიერთობა დამსაქმებელთან, რომ შენ გაარკვიო, რომ დამსაქმებელს არ მოთხოვნა, აი ამას წინათ იყო ამბავი, ატეხილა დუალურ იმაზე და არიქა და ზოგმა თავში ხელები დაიშინა, რომ ეს რა არის და ზოგმა პირიქით. ეს რეალურად არც ახალი არ არის და ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა, რომ შენ როდესაც მუშაობ იმ პრაქტიკულ საქმიანობასაც პრაქტიკითაც სწავლობ. და ეს პროფესიულ განათლებას გამოიყენება, რომ უმაღლესიც უნდა გამოიყენებოდეს, იმიტომ რომ არ უნდა ხდებოდეს ისე, რომ მე მაგალითად რომ დავამთავრებ რაღაც საბანკო საქმეს და მე რომელიღაც ბანკში ვიწყებ მუშაობას, მე იმ ბანკს ფაქტიურად ერთი იმხელა კურსის გატარება ჭირდება ჩემთან, რომ რაღაცები მასწავლოს, რომ იქ დავიწყო ჯერ კიდე მოლარე ოპერატორად მუშაობა. რატო არ შეიძლება რომ უნივერსიტეტმა შესთავაზოს ეს და აი ესეთი დამოკიდებული ეხა ეს ბანკი მოიყვანოთ, თორე უამრავი სხვა მიმართულება. აი ხარისხის თვალსაზრისით რა პოზიციები აქვს ქართულ უნივერსიტეტებს, იგივე აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოთა ქვეყნების? ნუ რა პოზიციებიც აქვს, მე მგონი ამ რეიტინგებიდანაც ჩანს რა პოზიციებიც გვაქვს, მაგრამ აქ როგორი რაღაცა ეს ჩვენ შიდა რეიტინგებზე და გარე რეიტინგებზე და როსაუბრობთ უნივერსიტეტის ესე რაღაცა თლიანობაში აღება და ესეთი მიდგომა, ან ეს ჩვენთან ეს არის პირველი უნივერსიტეტი, ან ჰარვარდი არის პირველი და სხვა რომელიმე უნივერსიტეტი მეხუთე ადგილზე არის, ხო, ხო, ვერ ვხსენებ რომელი, მეხუთე რა მნიშვნელობა აქვს? ხო, ესე ეგრე არ არის. იქ შეიძლება რაღაცა სკოლა არის ძალიან მაგარი და ის სკოლა დგას პირველ ადგილზე და ჰარვარდში რაღაცა სხვა მიმართულება, ხო, მიმართულება არის, ხო, ხა ტექნიკური უნივერსიტეტის შედარება მაგალითად, ხო, სხვა ნაკლებად ტექნიკური პროფილის ქონე უნივერსიტეტისთვის არასწორი იქნება ამ რეიტინგში, ისე გამოდის, რომ ის პირველზე, ეს მეორეზე, იმიტომ აქ ბევრი კომპონენტის ერთობლიობა იწევს მის. და ჩვენ ფიქრობთ ყოველთვის, რომ ეს რაღაცნაირად ისე გავეკეთებინა, რომ უფრო პროგრამების რეიტინგი ყოფილიყო, რაღაცა გარკვეული
იმ სერვისებს შიდა რეიტინგებს ხო და ამ მიმართულებითაც ჩვენ თუ უყურებთ მაგალითად საერთაშორისო რეიტინგებს არც იქ თქვენ თუ ნახავთ იმ რეიტინგებს ჩაშლილია იმების მიხედვით მიმართულებების მიხედვით სხვილი მეცნიერებების მიხედვით სად როგორი იმის მიხედვით რომ იმ სტუდენტ ეს არის მომხმარებელზე ორი დანიშნულება აქვს ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ერთი ეს არის რომ სტუდენტს მაქსიმალურად აბიტურიენტს გააცნო ის რომ რას თავაზობს სად მიდის მეორე და იქ რა გარემო დახვდება და როგორი ლექტორები ეყოლება ერთი ეს და მეორე რომ შენ შეაფასო საკუთარი თავი რო შენ ვიღაცებსაც შეადარო შენ საკუთარეთ, მაგრამ როგორც ყოველთვის ასეთი ტიპის გენერალიზებულ კვლევებს, რომელიც აი ძალიან მსხვილ მაჩვენებლებზე არის ორიენტირებული, გარკვეული ისა შეზღუდვები აქვს მაინც რა, როგორც შიდა რეიტინგების შესაბამისად სანდოობასაც გაზრდის. ხო, აი შიდა რეიტინგები. შიდა რეიტინგებზე ვერ ხერხდება, იმიტომ რომ როგორც ჩანს უნივერსიტეტების მზაობა არ არის ამისი და ეხლა მე არ ამგონია რომ ვინმეზე უფრო მეტად მესმოდეს ამ რეიტინგების მნიშვნელობა, ეხლა აი აქ ვინც ისაუბრეს მაგალითად там сюжетчи. თუმცა ეს იქიდანაც უნდა წამოვიდეს მზაობა, ესე უნივერსიტეტების რეიტინგი კიდე არასწორი არის, იმიტომ რომ მაგისიც ხა ესეც ცოტა შეიძლება აშინებდეს ამ ინსტიტუციებს, იმიტომ რომ რაღაც ამარი ფეხა მე რომ მე ხუთეზე გავიდე და არა და რაღაც მიმართულებები ძალიან კარგია, ამიტომ ჩვენ ვამბობდით ყოველთვის, როცა ამაზე ფიქრობდით, ჩვენი ორგანიზაცია რო გავკეთებულიყო ესეთი რაღაცა პროგრამების შეფასება და უფრო მეტი ჩვენი ორიენტაცია ყოფილიყო უფრო მეტად საინფორმაციო ხასიათის რაღაცა მასალების დადება უნივერსიტეტების შესახებ და იმ თუნდაც პროგრამების მომავლის შესახებ, რა პროგრამებზეც შეიძლება აერჩიონ სტუდენტებს სწავლა, აი ამაზე მეტი ინფორმაცია მოგვეგროვებინა, რომ უფრო გააზრებული არჩევანი ქონდათ, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ცუდი მაჩვენებლებია მაგალითად აი დასაქმების შემდეგ ამ უკუგების ანუ შენი დანახარჯი რაც გაწია უმაღლეს განათლებაზე იმას როგორ იბრუნებ უკან, იმიტომ რომ აბარებენ უაზროს, იმიტომ ერთ-ერთ აგრარულ რეგიონში ჩვენს იქაური უნივერსიტეტის იმაზე იურიდიუზე არის ესე იგი წვეტა და არის იმაზე აგრონომიას მაგალითად არ სწავლობს არავინ, ანუ რამდენიმე ადამიანი და როცა იურისტი იქ არავის არ ჭირდება და აგრონომები ისეთი მოთხოვნადები არიან რომ იქაურები ამბობენ რომ აი როგორც მინისტრებსო ისე უნდა მანქანითო გავარ მოკლეთ და ხუმრავდეთ თვითონ ამაზე რომ და აი აქ ესეთი მდგომარეობა იყო არჩევანის გაკეთებაშიც რა გელი შემომავალში დასაქმების რა საშუალება გაქვს რა უნარებს რა კომპეტენციებს გაგივითარებს ამის შესახებ ინფორმაცია ნაკლებად გვაქვს და რაღაც ერთმანეთში ლაპარაკით იქ ვიღაცა მეგობარი იქ ვიღაცა მშობელის მეგობარი მეზობელი რაღაცა და ესე რაღაც ეს განწყობები ესე იქნება რეალური სურათები ისიც საინტერესო შეიძლება დაემთხოს კიდევაც ამ განწყობებს ის კვლევის შედეგებს მაგრამ ესეც მნიშვნელოვანი შეიძლება არ დაემთხოს ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ესე მიიღოთ და რაღაცა მტკიცებულებებზე დამყარებული გადაწყვეტილება. პირველ რიგში ჯერ კონსენსუსი რომ ყველა შეეთანხმდეს რომ საჭიროა, ეს გჭირდება, ჩვენ გჭირდება, სტუდენტსაც გჭირდება და შემდეგ დაიწყოს ძალიან დიდი მუშაობა ალბათ. აქ თუ არ იქნება თვითონ უნივერსიტეტებით მაღალი ხარისხის ჩართულობა, ამის გაკეთება შეუძლებელი იქნება და მზაობა თუ არ იქნება, მე ხა მაგალითად გარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი უნივერსიტეტს არა აქვს ეხა ამის ესეთი ტიპის მაჩვენებლები. აი თუნდაც ეგარასაც ვამბობდი დასაქმების და ასე შემდეგ, ანუ ამის ტრეკინგს აღარ აკეთებენ მე რა და არ უნდა ეხა რომ ამის ყველაფერს გამომძიურება. თუმცა ჩემი აზრით პრობლემების მოგვარება მათი აღიარებიდან იწყება და არა ბიჭკმაურობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი იყო განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი რეზო აფხაზავა და გადავედით გადაცემის შემდეგ ნაწილზე. შემდეგ ნაწილი არის აფიშა. აფიშის მერე ჩვენ დაგებრუნდებით ძალიან საინტერესო თემით. დღეებზე და ღამეებზე ვისაუბრებთ. ოსდექს ოქტომბერს საღამოს 8 საათიდან კლუბ ბასიანში პროექტი მუზამე წარმოგიდგენთ მუსიკოსის, პოეტის, კომპოზიტორისა და ვიზუალური არტისტის ჯენეზის ფი ორიჯის და მისი ლეგენდარული ჯგუფის ფსაიქიკ ტივის მუსიკალურ პერფორმანსს. 26 ოქტომბერს 3 საათზე მედია კლუბ ფრონტლაინ ჯორჯიაში გამართება სინედოქ თბილისის სტუმრის და ჟიურის წევრის უნგრელი არტისტის პიტერ ფორგასის მასტერკლასი. 26 ოქტომბერს 6-ის ნახევარზე ჯეოლაბში კომპანია Microsoft-ის კონფერენციის პირდაპირი ჩვენება გამართება. კონფერენციაზე Microsoft-ი ახალ და ინოვაციურ მოწყობილობებს წარადგენს. 26 ოქტომბერს საღამო 7-ის ნახევარზე კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრში გამართება ღია შეხვედრა თემაზე: დოკუმენტური ფილმების ტრადიცია ქართულ კინემატოგრაფიაში.
26 ოქტომბერს საღამოს 7 საათზე სოციალურ ბარ გენერატორში გამართება დისკუსია თემაზე თანამედროვე თეატრი. C-Studio's Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები: ტკვარი და მისი ორი ნაპირი. სტუმრად სტუდიაში ჟურნალისტი ჯიმშერ რეხვიაშვილი. უნივერსიტეტების რეიტინგები: გიორგი კაკაბაძის სიუჟეტში. სტუმრად სტუდიაში განათლების პოლიტიკის დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი რეზო აფხაზავა. დღეები და ღამეები: ახალი სატელევიზიო სერიები საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სტუმრად სტუდიაში საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ვასაძე. ექვსი ნოემბრიდან საზოგადოებრივ მაუწყებელზე დიდი პრემიერა იგეგმება. აკა მორჩილაძის მოთხრობების მიხედვით ერთი იდეის ქვეშ გაერთიანებული 10 ტელესერია, ტელეფილმები, ასე ქვია დღეები და ღამეები. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ შემოგვერთდებიან სტუმრები, საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ვასაძე, მობრძანდით, და რეჟისორები გიორგი ბარაბაძე და ივა ფეზუაშვილი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ვოკალისტის. გასაღებად, ცოტა შევიწროვებით. პირველ რიგში გიორგი გვითხარით, თქვენ რატომ შეირჩა კამორჩილაძის მოთხრობები და არა დავშოთ სხვა ავტორის? Ну, ეს პრინციპში მე ეს პროექტი დამხვდა უკვე როდესაც დავინიშნე ამ ტელეფილმების გაერთიანების ხელმძღვანელად, მაგრამ ცოტა სხვა ფორმით იყო ტელევიზიაში ეს პროექტი, უნდა დადგმულიყო აკა მორჩილაძის 10 პიესის მიხედვით ტელესპექტაკლი. და იყო სურვილი ასეთი ხალბატონი ქეთევან სადღუბელაშვილი, ჩვენი თანამშრომელი და იდეა მას ეკუთვნის. იდეა ეკუთვნის მას, კი, მაგრამ მერე ამ იდეამ განიცადა ესეთი ტრანსფორმირება, უნდოდა ტელესპექტაკლების აღდგენა და აკა მოიწვია ავტორად, რომ მას დაეწერა 10 პიესა და ბატონ თემურჩხეიძეს უნდა დაედგა მერე ეს სპექტაკლები, მაგრამ სამწუხაროდ არ შეგრა ეს იდეა, სამწუხაროდ საბედნიეროდ ეგ საკამათო თემა არის, მაგრამ აი ესეთი სახით მერე უკვე ტრანსფორმირება განიცადა და უკვე გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო 10 ფილმი ამ პიესების მიხედვით. გამოვაცხადეთ კონკურსი, შედგა ეს კონკურსი, გამარჯვებულები გამოვლინდნენ და მათ დაევალათ კონკურსის პირობაშიც ასე იყო, რომ მათ უნდა შეექმნათ კინოსცენარები უკვე. თქვენ გაქვთ 10-ვე ფილმი ნანახი. როგორც ვიცი, სურათები განსხვავდებიან ფაბულისგან, ერთმანეთისგან ფაბულით, ხო? თუმცა აქვთ საერთო ხაზი. რა არის ის საერთო ხაზი, რაც აერთიანებთ ამ სერიებს? საერთო ხაზი აქვს ის, რომ ერთი ავტორის იდეა არის და ის, რომ ეპოქა, ხო, დღეები და ღამეები. ხო, დღეები და ღამეები, ეპოქა არის დაახლოებით აი მე-20 საუკუნის 50-იანი წლებიდან 90-იანი წლების ჩათვლით. აი ამ ეპოქაში ვითარდება მოვლენები და განაჩენი პრინციპში არაფერი არ აქვს საერთო, აბსოლუტურად განსხვავებული სიუჟეტებია, აბსოლუტურად განსხვავებული პრობლემებია, სოციალური თემა არის ძირითადად აღებული, ეს აერთიანებს კიდევ ერთიესო. როგორი იყო პირობები ფილმებზე მუშაობის? მე როგორც ვიცი, საკმაოდ შეზღუდული იყო დროს, დავალებაც ეგეთი იყო. კაბალური პირობები და რეჟისორებს ეთქვათ რა პირობები დაგეხმარათ თუ პირიქით? ბარაბაძე და ივა ფეზუაშვილი. რომ ვთქვათ რა, მე გამოცდილება პრაქტიკა იმის, რომ რაღაც მოკლე დროში დიდი რაღაცა მოასწრო, ამის უკვე მქონდა, თქვენ ყველა ახალი დაწყებული რეჟისორები პირველ ნაბიჯი არავისთვის არ ყოფილა. ასე რომ რაღაც ეს პირობები ჩვენც ისე მოვერგეთ იმას პირობებს, როგორი პირობებიც იყო და პროექტის შესაბამისი გამოვიდა რა. ვიღაცა შეიძლებოდა ბევრად უკეთესი გამოსულიყო 6 დღეში, ვიღაცა შეიძლებოდა ბევრად უარესი გამოსულიყო. რაც მივიღეთ, ეს მივიღეთ რა. რა მგონი, ხარისხი, რაღაც ისეთი და რაღაც ახალი და დავდეთ რაც სიმაყურებელი შეაფასებს. თქვენ გქონდათ იმპროვიზაციის საშუალება. რამდენად მოგცათ საწყისმა მასალამ ამის საშუალება, რომ ინტერპრეტაცია მოგეხდინათ და პრინციპში თანა ავტორები ხართ, ხო? დი, არა, პრინციპში ხო მოგცა საშუალება. კინოსცენარისტები. მოგცა საშუალება, იმიტომ რომ თვითონ პიესაში
უკვე იყო ჩადებული მარცვალი საინტერესო სცენარი გაკეთდა და მუშაობის პროცესი იყო ჩემთვის პირადად სხვაზე ვერ ვიტყვი კომფორტული პრინციპში ჩვენ უკვე ფილმი ჩემთან სახში გადავიღეთ ჩვენ რეპეტიცი მქონდა 22 დღე ვარცდები ორი მსახიობია და იქ გადავიყავ აბსოლუტურად მოედანზე ვიყავ მზად ამიტომ იმ 6 დღეში ჩვენ ჩავედით ყოველგვარი ქართულებების და ექსესების გარეშე რაც ქართულ კინოს სამწუხაროდ ახასიათებს. ბუნებრივია შინაარსზე არ შეგეკითხებით ფილმების ასე ვთქვათ დავწეროთ ინტრიგადაც და უფრო საინტერესო იქნება 6 ნოემბერს დაველოდოთ, მაგრამ აი ზოგადად ასე ვთქვათ რომ მიმოიხილოთ რა თემატიკა ნახავს რა პერიოდს მოიცავს თქვენი ნამუშევრები. ინდენტამდენაც ყველა რეჟისორს ყველა სცენარი გვაქვს აკეთებული, არ არის რა ეს ერთი კონკრეტული თემა, რა ყველანაირი თემა იშლება, როგორც სოციალური თემა, იგივე სიყვარულის, იგივე ღალატის, იგივე მკვლელობა, დეტექტივიც არის, დრამაც არის, ფანტასტიკა არ გვაქვს ხოლმე. ღამეები და ღამეები და ღამეები. ფილმის ღამეები. ხო, ღამეები. თან ღამეები. რაც შეეხება კინოწარმოებას, როგორ ვითარება დღეს საზოგადოებრივმა უწყებელში ამ ხრივ და მზად არის თუ არა, ვთქვათ საზოგადოებრივი მაუწყებელი კინოპროდუქციის საწარმოებლად ისეთი ხარისხიანი კარგი პროდუქტი. შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს და ხმამაღალ ნათქვამად, მაგრამ პრინციპში ჩვენ სრულად მზათა ვართ და ეხლა გეგმავთ უკვე კოპროდუქციაში შესვლას სხვა კინოკომპანიებთან, სხვა ფილმწარმოებლებთან. აი სწორედ დღეს მქონდა მოლაპარაკება ერთ-ერთ პროდიუსერთან ერთად და კიდე მეორეს, ანუ ორ კოპროდუქციას გეგმავთ მარტო 2017 წელს. და ნუ თუ ჩამოვთვლი რა პროდუქტის დადებას ვაპირებთ 2017 წელს, მაყურებელმა განსაჯოს რამდენად ზათა ვართ თუ არა. ანუ ვაპირებთ ორი საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი სერიალის წარმოებას. ერთი იქნება დეტექტიური ჟანრის, მეორე იუმორისტული ჟანრის სერიალის წარმოებას. გარდა ამისა 12 ფილმი უნდა გადავიღოთ კლასიკოსების, ქართველი კლასიკოსების ნაწარმოებების მოტივებზე. და ну ის ორი კოპროდუქცია რაც გითხარით, ეს რაც დაგეგმილი გვაქვს, გარდა ამისა კიდევ ну ყველაფერ ამაზე რა თქმა უნდა გამოცხადდა კონკურსი და ახაც სცენარისტები და ის ჯგუფი ავტორთა ჯგუფი უკვე გამოვლენილი არის. გარდა ამისა დოკუმენტური სერიების წარმოებას ვაპირებთ კულტურული მემკვიდრეობის თემაზე. ახაც ჩატარდა კონკურსი რა თქმა უნდა და ახაც გამოვლენილი არის გამარჯვებულები. შემიძლია ვთქვა თემატიკები დავასახელო. თემები ეს არის არქიტექტურა, კულტურული მემკვიდრეობა როგორც არქიტექტურა, კინო ისტორია, ქართული კინოს ისტორიის შესახებ და ხელნაწერების ხელნაწერთა ინსტიტუტთან ერთად მრავალთავი ასე ქვია ამ პროექტს და აი აქეთან გავსაჯოთ. რა თქმა უნდა, ეხლა სრულყოფილი არ არის და ასე ვთქვათ, განვითარება ყოველთვის შესაძლებელია და აუცილებელიც არის. ეხლა წელსაც გეგმავთ შეტანილი მაქვს ბიუჯეტში და ეს უკვე ბორდის ვაჟკაცობა. ბორდის ვაჟკაცობაზეა, რამდენად დამიმტკიცებს. იგივე ვთქვა, ცოტა განათება დამიმატეთ, ცოტა რაღაცა, ცოტა ტექნიკა, ცოტა ისაცა. დაუბნეთ აქ ამორჩილაძეს, რა შეიძლება ამ 10 ტელეფილმს, როგორც ვიცი, რეგიონებში აპირებთ დახურულ ჩვენებებს, ხო? რომელ რეგიონებში აპირებთ და რა რიცხვიდან? დავიწყოთ იქიდან, რომ ყოველი ფილმის ჩვენების წინ გამართება თეატრალურ უნივერსიტეტის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის კინოკლუბში ჩვენება. ეს ვიწრო საზოგადოებისთვის და პრინციპში თავისუფალია მოსვლა შეუძლიანების მიერ შემოვიდეს, იქ ბილეთი არ იქნება და არაფერი თავისუფალი. ხო, ნუ ვიწრო სივრცე და ხო, და მაინც უფრო სტუდენტებისთვის და შეხვდებიან რეჟისორები, ავტორები. კი, რა თქმა უნდა, ალბათ იქ ეს სპონტანურად იმედი მაქვს რომ წარიმართება დისკუსიები, მაგრამ გარდა ამისა თქვენ რაც ახსენეთ, ეს იქნება რეგიონალური ესე ვთქვათ პიარ კამპანია დაიწყება. 7-ში ვართ თელავში და შემდეგ აი კვირაში ერთი დღე იქნება რეგიონებში, ანუ თელავი, მცხეთა,
ზუგდიდი, დიახ, რაბათი და იქნება ქუთაისი. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა 6 ნოემბერს ველოდებით, სულ მოუწყობთ. მაყურებელს შევახცევთ, რომ აუცილებლად 6 ნოემბერს დაელოდეთ დღეები და ღამეების დიდი პრემიერა გაიმართება საზოგადოებრივ მაუწყებელზე. მუსიკალური ნაწილი დარჩა და ისევ მესესხებით საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივს მოვისმენთ სიმღერას. ასეთი კარგი ნეტავ არ იყო, ასრულებს ქალბატონი ნანული აბესაძე. ჩვენი ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის. Thank you.